Kristen ma ceşmert ma gmert ma çöno. Me uchev da qoduk sani sa da duplisa çöni sa ptisho böli sa. Mert katuli sa maria misa. Da qoğulta cminde ata cmindi sa. Didi sa moza mesa barbare si. Cmin sa yon damaskal sa qoğulta cminde ata. Şe gütspan da guatskom des çöyn. Vitar ca sa khireze katsma pare ami. Upalo şe gütspan en upalo şe gütspan upalo şe gütspan ami. Mertpa da avutsut. Mertpa gaga xaro da. Tis kurtkheva cqaloba madli da sikete mertpa arun da avuts da. Mert işe etsin, şu otman da ganiş çöre bazda, mert pa gagazlı yorut, mert pa yoruluk şey, koyulaz gidiyorsa, tam sağıtsa gresas sağus, tümünde barbarız gresas sağus gidiyorsa, çöl mayer mazaliyan şey para, didmut ame barbarı, iti dansa kutre bu, suane çiye, tu di desi pati bitse, mert tümünde barbarı sünger de suane çiye, tit mi sar mı bitse bile, bahar seti sofeli sadas, erti ya ramudi ne met azari, mayin sarı des, tümünde barbarı sakol, tümünde rat sağıtsari pati bitse, mert tam sağıtsari tümünde ne sünger de, tümünde didmut ame barbarı sünger de, მისი მადლი, მისი კურთხევა, წალობა ჩვენს ქვეყანას არ მოაკოს და დაიფარო და დაიცვას მეთქვა ჩვენი ქვეყანა და წმინდა ბარბარეს მადლი შეეწიოს. ახლა რო კითხული ბოლო ლოცვა, სიცი რა მეწერა ამ ლოცვაში, საოცარი ლოცვა იყო რომ ღმერთო ბარბარეს ევედრებით, ჩვენ ყველანი ერთად თხოვდით ღმერთს რომ ჩვენ ქვეყანას ვაპატიო, ამდენი დანაშაულიო, ამდენი შეწოდება რაც ჩაგვიდენია ღვთისწინაშეო, უცელში შუთა კლაო, ერთმანეთის შური, გაუტანობა, უსიყვარულობა, ეს ყველაფერი გვაპატიე ღმერთო და ყველაზე მეტად ერთ საფრთხეა რომელიც გულთან მომხდა ეს იყო რომ მოგვეცი ერთი აზრი და ერთი შეხედულება ყველას ერთად რომ ერთი აზრი და ერთი გონება ქონდეს რომ ყველანი ერთად ყველა ერთად ვადიდოთ ღმერთი და ერთად წარმართოს ყველასი ჩვენი ცხოვრება ღვთის სადიდება და ღვთისთვის სასარგებლოდ ამას უდეს მნიშვნელობა აქვს რამდენიმე დღის წინ ველაპარაკე ქალბატონ პარინა კაჭარავას ვისაუბრეთ ის ფსიქოლოგი ყავდა ჩვენ მოყვანილებ და მან ისაუბრა ამ ცოდვასთან დაკავშირებით ხო თვითონ ნარკოტიკთან დაკავშირებით ისაუბრა, როგორი ცუდია ნარკოტიკი და როგორ ძიმე მდგომარეობაში არის ადამიანს და გვსაუბრობდით. იცით რომ აზარკულ თამაშებთან ისა მიდის განხილვები სახალხო პარლამენტში, რომ პარლამენტმა უნდა მიიღოს ეს კანონი და აი საოცარ ამას წავაწყდით, რომ ბეუნებოდა, ანუ წარმოიდგინეთ როგორი წინააღმდეგობა აქვთ, იცით აი რასაც ვერ არ ველოდით არავინ. ისეთი წინააღმდეგობა, ისეთი არგუმენტები მოყავთ, რატომ უნდა იყოს თურმე აზარკული თამაშები? ერთ-ერთი თურმე გირჩის წარმომადგენელი წამოდგა ფეხზე თქვა რომ მე ვამით ოჯახს ვარჩენო. ამით ვერო თამაშე გოჯახ ეს რას ნიშნავს მე თქვენო საჩო საბადებოს ანუ ლუკმას მართლოთ თქვენო მე შეერწყვეთ და იმ ადამიანებს ასუშობითო ვიცო ამ ბიზნესში დასაქმებულებია ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმებული ამ ბიზნესში და ძალიან ესენიო იცითო თქვენო რომ ბავშვთა სახლებს ეხმარებიანო უამრავ პროექტებს აფინანსებენო ეს ადამიანები და ძალიან ბევრი პროექტების ფინანსდებაო ევი პირველმა პირდაპირ ისაუბრა იმაზე რომ ნახეთო ამ თუ ეს რეკლამები აიგზელო ძალიან ბევრი თურმე გასართობი გადაცემები აიგზელებ ეს ტოქ-შოუები და რაღაცები თურმე ვეღარ რჩენენ მათ ხელფასებს ვერ გადაუხდიან თურმე ამა და გადაცემები ჩაიშლება თურმე წარმოგიდგენიათ აი როგორი საშნელება მოხდება ქვეყანაში თურმე რაღაც გადაცემები თურმე ქვეყანაში აღარ იქნება წარმოგიდგენიათ აი ჟურნალისტები თურმე ხელფასებს ვერ აიგებენ ის ვიცი გდადიან თურმე ხელფასებს ვერ აიგებენ ამას იცით ეგ აი თურმე როგორი საშნელება და როგორი მძიმე საყურებელია ამ ხელა რაღაცა რა უნდა ქნას ხალხმა წარმოიდგინე ახლა იცით რამდენი ადამიანი თურმე გაუბედურდება ამით იცით რას ვეთქვი ყველა მდგას აი ხა დავითი რო გარდაიცვალა პლეხანოზე 23 წელს ბიჭი თავისი ხელით რო წავიდა და თავი რო ჩამოიხჩო 23 წლის ბიჭმა რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი პრესვეთქება ძალიან წინ წავიდოდა იმიტომ რომ მას არც ნარკოტიკზე იყო დამოკიდებული არც არაფერზე უბრალოდ აზარტული თამაშებით იყო და მათ ამას აკეთებდა და ვერ გაუძლო ამას თავი ჩამოიხჩო მის შობლებთან მიდის მიდეთ მამასთან მიდა უთხარით რომ ეს ის ვის წინ ხელფასებს იღებთ აი დათოს დავითი შობლებთან მიდი და მას უთხარით იცი რა აი მე იცი რა აქედან ვარჩენ ჩემს ოჯახს და მე ჩემ ოჯახში საჭმელი მეუბნა და არა უშავს შენმა შორო თავი რო ჩამოიხჩო არა უშავს ზოგადად ერთი ახალგაზრდა სიკვდილი რა ამდენი ადამიანი თავს ირჩეს სანდროს მამას კახას დაელაპარაკეთ და კახას უთხარით ეს მიდი და უთხარით კახას უთხარით რომ იცი რა მე რა სანდრომ თავი ჩამოიხჩო ის სანდროს ტელეოპერატორი იყო ის ხელფასი იღებდა იქიდან და მან თავი ჩამოიხჩო იმ ხელფასს აგებდა და ოჯახის პულსაც აგებდა თქვენ იმ ადამიანებს დაელაპარაკეთ მაგაზე აზარკულ მოთამაშე ადამიანის თან ერთად ყველა ადამიანი თანადამოკიდებულია მასთან დედა მამა ცოლი შვილი ბებია ბაბუა მეგობარი ყველა თანადამოკიდებულია ყველა თანადამოკიდებულია ყველა უმძიმეს მდგომარეობაშია ყველა უმძიმეს მდგომარეობაში ვარდება და ეს კი არა სახელმწიფო მისნა გააკეთოს რომ რას ნიშნავს ხელფასებს ვერავენ რას ნიშნავს ვერ იცხოვრებთ რას ნიშნავს რისი ფული ცხოვრობთ ვისი ცხოვრობთ ვისი ცხოვრობთ აგერ ბიჭები რო დგარან აქ და უამრავი რამე როგ წაგებული და ციხეები რომ მოიხადეს იმის გამო ბაზარკულ თამაშებში და
ვიღაცა მე 1500-ს ხედავ, მე რომ მომივარდება და ჩემ შუსო ღამე თავში ჩაარტყამს რაღაცასო ტელეფონი წაართოს და ჩემი შვილი რომ შეიძლება ხვადაზე სხვებული გახდეს ამისა, შეიძლება ჩემო შვილი არ ითამაშოს არასოდეს, მაგრამ შეიძლება იმ მოთამაშე მე ეს ფული როგორ ჩააბაროს, შეიძლება თავში ჩაარტყა და ჩემი შვილი მოკლას. ან რომელიმე თქვენთან არის შვილი მოკლას, ვინც დღეს ამას ეკლამებს უწევთ და შეიძლება მეაბაროს, ვინცაც და ამ ადამიანს ციხეში უნდა წავიდეს და უნდა ამთხა მე ერთ-ერთი მიზეზი იყო კიდევ თქმე მიწის ქვეშ ამაში გადავა თურმე ეს თამაშები და ამიტომ რეკლამი უნდა იყოს ტელევიზორში, რომ სხვა უფრო მძიმე რაღაცებიロდებათ. აი გეხვეწებით რა, თქვენ ყველანი თქვენ თავზე ფიქრობთ. მიწის ქვეშაში თუ გადავიდეს სხვა ფერი უკვე კანონი აკრძალოს. და ადამიანი შეიძლება მაგათაც უკვე ჩემ მეგობარო თამაშო, ჩემი შო თამაშო და მე რომ მეცოდინება ჩემაშო წავ, მე მაგს უჩივლე. ეს ჩივილი არა, პროტო იმ ადამიანსაც გადავარჩე და ყველას გადავარჩე, იმიტომ რომ ეს როგორც ახლა ნარკოტიკის გაყიდვა იკრძალება, როგორც კლავენ ხო და მაინც ესეთი ბოლომდე არ არის ეს გაშვებული, ეს ამის გაშვება არ შეიძლება. ამიტომ ძალიან ვთქვით რა, თქვენ ყველანი ვინც ამაზე ლაპარაკობთ პირდაპირ გეუბნებით, აი ბარბარას ერთი შეხედულება და ერთი აზრი უნდა ქონდეს ყველას. თქვენ ჯიბებს და თქვენ ფულებზე არ უნდა იყოს. დღეს ბავშვები და ხალხი იღუპება ამ ყველა, ნადგურდება ხალხი ნარკოტიკებით, აზარტული თამაშებით, ლოტოვით, ერიის მომადან ნადგურდება. მთელი ათაობები ნადგურდება. უკვე განადგურდა ძალიან ბევრი ადამიანი. ყველაფრის გარეშე დარჩა. მათი რგლი ძალიან ბევრი ადამიანი განადგურდა. შეიძლება ადამიანმა თავი არ მოიკლას, მაგრამ უამრავი პრობლემა შეექმნას მას, მის ოჯახს, მის ოჯახის წევრებს, მის ახლობლებს. ძალიან ძიმე მდგომარეობა შეიძლება ადამიანები აღმოჩნდნენ. ამიტომ აი ძალიან თქო, თუ მართლა ქვეყანა გიყვარდა, მე არ ამგონია რა, ყველა ესეთი სულ წარწმედილები რო იყოთ. ყველას ეს სული ქონდა ეშმაკზე მიყიდული, მაინც ბოლომდე ეს არ ვჯერე. მაინც ვერ ვჯერე ამას ბოლომდე, რომ ყველა მისე საკუთარი სული ეშმაკს მიყიდეთ. ამიტომ აი ძალიან თქო, ყველამ გაიაზ და გაითავისეთ ეს და ამიტომ ამ ბრძოლას ჩვენ არ დავთვით არანაირად და არა გამორიცხულია ეს აი მართლა რომ ეს კანონი რომ პრემია გამოსცა ეს კანონი რო არ მიიღოს, მე ამას დავაკვირდებით ახლა მოგცეს ეს პირობა და მე არ არსებობს თელი ქვეყანა გამოვათ ქუჩაში, თელი ერი გამოვათ ქუჩაში. ამ კანონს უეჭველი მიგაღებინებთ, როც მე ვიცი მაინც მიიღებს ამას და ჩვენი პრემიერი ბოლომდე მონდომებული ეს ყველაფერი ეს კანონი მიიღოს და პარლამენტის წევრებისაც მჯერა იმისა რომ მართლა შვილები ხართ მათაც და ამ ქვეყანაში, ამიტომ რაღაცა მჯერა ამისა რომ თუ ესე არ იქნება ჩვენ არ გავჩერდებით, ჩვენ ამ ბრძოლის გაჩერებას არ ვაპირებ. მე არ ვაპირებ კიდევ ერთი ადამიანის სიკვდილს, მე არ ვაპირებ კიდევ მეორე ადამიანი დაიღუპოს, ამდენი ადამიანი კი დაიღუპა, ამას არ ვაპირებ ჩვენ არა და ჩვენ არ გავჩერდებით ამაში და ჯერ ესე ვითხოვ ღვთის წინაშე და მე თუ რამე დაგჭირდა უფრო მეცაც გავაკეთებ და მოგმართავ ტელევიზიებს, თუ მართლა რამე გაწუხებ და თუ მართლა გინდათ ვიმესთან დალაპარაკე, მე მზადა ვარ თქვენ ეთერში დავიდეს ადამიანები დამიჯნეთ მერე, ვისაც ეს მაგალითების მოყანა შეუძლიათ, რატომ უნდა იყოს თამაშები და მოდი და დამპირისპირდით. ნებისმიერ ადამიანი ნებისმიერ ფორმატში მზადა ვარ თქვენთან ამ დიალოგში შემოვიდე ნებისმიერ ფორმატში და მოდი და დამიმტკიცეთ მერე თუ როგორი კარგია და თუ როგორი სასარგებლოა ეს ყველაფერი და თუ როგორ თუმე ვიღაცებს შემოსავალეთ ამ ქვეყანაში. ამიტომ ძალიან დიდი ბოდიში ვერ მოგართობთ ამას და ვე არ მოგცემთ ამის საშუალებას და რადგან ღვთის მადლით ეს თემა უკვე დაიძრა, ამ თემის გაჩერება ჩვენ აღარ ვაპირებთ ამას, ჩვენ აღარ დავთვით ამ ქვეყანაში და არ ვაპირებთ ამის გაჩერებას და ღმერთმა დალოცო ჩვენი ქვეყანა. დღეს დიდმოწამე ბარბარესენების დღეა. მე ვულოცა ჩვენ ქვეყანას დღეს კიდევ ლაშათ ალახაძემ კიდევ გაგვახარა ჩვენ აი ყველაზე დიდმა ქართველმა, კიდევ დიდმა იმედმა ჩვენ ვაქ ჩვენი ქვეყნისა და ულოცა ლაშა ტალახაძეს წარმატებას თელ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ერს კიდევ დაანახა მსოფლიოს. ჩვენ როგორი ერია, ჩვენ არა ვართ ნარკომანების ერი, ჩვენ არა ვართ ლოთების ერი, ჩვენ არა ვართ აზარტული მოთამაშების ერი, ჩვენ ვართ მეომარი ერი, ჩვენ ვართ მებრძოლი ერი. ჩვენი ერი მოვიდა დღემდე ომით, ბრძოლით და ამით მოვიდა თელი ერი და დღეს აქამდე ამან მოგვიყვანა ნარკომანობას და ლოთობას ეს ქვეყანა აქამდე არ მოუტანია. არ მოუტანე, აი ლაშა ტალახაძესნაირ ვაშკაცებს მოქონდა ეს ქვეყანა დღევანდელ დღემდე და ესეთ ქართველებზე და თელი ჩვენი ქვეყანა რო თელ ქვეყანას ასახელებს, გადაიწეს პირჯვარს ღვთის წინაშე, ღვთის მადლით, ღვთის ყალობით მოკითხეს და დააწეს და ანახეს ეს სოფლიო დიახა, ჩვენ ვართ ქართველები და ჩვენი სერი ვართ, რომელიც კი პატარა ერია, მაგრამ ყველაფერში ყველაზე მტკიცე და კარიერი ვარ და მე მჯერა ჩემი ერის, მე მჯერა ჩემი ქვეყნის, მე მჯერა დედა ღვთისმშობლის, მე მჯერა წმინდა ბარბარეს, მე მჯერა ამ ყველაფერს და როცა ეს პარაკლისები დავიწყეთ ზურა მეუნებოდა კიდევაც, მამოე მაინც ისე იყო რა ქვია, ცოტა ეჭიობა და მე ვიცოდი რომ აი ვიცოდი რომ დედაღთიშობილი ამაში რა დაგვიხმარებოდა და მე ვიცი რომ დედაღთიშობილი ამ საქმეს ჩვენ ბოლომდე მიგვაყანოს. ზუსტად ვიცი დედაღთიშობილის ყალობ, იმიტომ რომ ეს დედაღთიშობილის ქვეყანა, ეს არც ერთი პრემიერის, არც ერთი პარლამენტარის, არც ერთი ოპოზიციური ოპოზიციის, არც ერთი ქვეყანა, ეს დედაღთიშობილის ქვეყანა, ეს იმ ხალხის ქვეყანა, ვინც ამ ქვეყანაზე სისხლი ღვარეს და ქუჩაში რო გაივლი ყველა ნაბიჯი და ყველა კუთხეში ქართული კაცის სისხლია დაქცეული სარწმუნოებისათვის, სამშობლოსათვის და ქვეყნისათვის. და ქართული ჩვენი ვაჟკაცები, ჩვენი წინაპრების
ძულებითა თელი მიცა მოგიწყურ. თავიდან ბოლომდე და იმათ ძულებზე დავდივარ. ჩვენ იმათ სისხლით მოწყულ მიწებზე დავდივარ. ჩვენ და ჩვენ ყოველას პასუხისგებლობა გვაქვს ისე რომ ჩვენ როგორ შეונახავთ ჩვენს ქვეყანას ჩვენს ეს. ამიტომ ყოველას თქო ვინც თამაშობს, ვინც ნარკომანი სოდაშია, გამოფხიზით. ერთი შვილიც არა ყო ჩვენ დასაკარგავი. შვილებო იცოდეთ, ერთი კაცია უნდა დაიკარგოს. პირიქით ყველა ფეხზე უნდა დავდგეთ, უნდა ვიმუშაოთ, უნდა ვიწვალოთ, უნდა ვიშრომოთ, რომ ეს ქვეყანა ფეხზე დავაყენოთ. ვერავინ ვერ დააყენოს ამ ქვეყანას ფეხზე. ჩვენს გარდა ჩვენი დასაყენებელი ეს ქვეყანა ფეხზე და ყველა მოერიეთ ამ ცოდას. იბრძოლეთ, იღვაწეთ, აკავართ, მოძღვრები დაგიდგებით გვერდზე თუ რამე შეგვიძლია დახმარება და თქვენ გორთ მე რომ ეს ამ ცოდას ყველა მერთანერა თავი დავახციოთ და რაღაცა ფხიზლად, სუფთად, წმინდად ვიცხოვროთ და ერთმანეთის გასაძლიერება და ეშმაკს მომივიცეთ საკუთარ თავს. მერთმა დააგლოცოთ ყველანი, მერთმა გაგახარდა და ის წალობა, მადლი და სიკეთხვის გან არ მოკლებოდეთ. ამინ.